Vidre projektis xamzvanele bide sakartvelos energetikis saministros zarmadgelebis shuakhvshi mimdinare samushaobs gaetsnobodnen projektis bolopazis prezentatsia batumshi sastumro sheratonshi gaimarta. Projektis dasqmeti etapis dafinansebis shetakhmobaze kheli kveqnis premier-ministrma investorebtan ertad moazera. Shuakhvis gamgebeli projektis dasrulebis shemdeg adgilobriv byudzhetshi shemosavlebis zrdas elodeba, rasats sotsialuri mimartulebit dakharchavs. Gushin aseve gairkva rom munitsipalitetshi hesis mshenebulobis gamo dazavrebuli qvela mosakhle kom საციას აუცილებლად მიიღებს. შუახევი ჰესის პროექტის დაფინანსების საბოლოო ფაზის განხორციელების ხელშეკრულებას ხელი ათმა მხარემ მოაწერა. დოკუმენტზე საკუთარი ხელმოწერა პრემიერ-მინისტრთან და ვიცე-პრემიერთან ერთად სამუშაოების შემსრულებელმა და დონორებმა დატოვეს. ჩვენმა პროგრამა დააფიცა, რომ ჩვენ მართლაც მხარი და საიმედო პარტნიორია. 2013 წლის სექტემბერში დაწყებული მშენებლობა 2016 წლის ბოლოს დასრულდება და ქვეყანას 187 მეგავატის სიმძლავრის ჰესი შეემატება. გამომუშავებულ ელექტროენერგიას ზამთრის პერიოდში ქვეყანა მოიხმარს, ზაფხულში კი თურქეთის რესპუბლიკაში გაიყიდება. ზამთრის პერიოდში გამომუშავებული ელექტროენერგია საქართველოში და ენერგომომარებს იქნება გამოყენებული, ხოლო ზაფხულში მოგვეწება ელექტროენერგიით ვაჭრობის საშუალება. Turketa damakavshebeli 5000 kilovatiani magalitsabis gadatsemi khasi tarzis sashvalo. Mas shemdeg rats hesi eksploatatsiashi sheva kompaniya qovelzliurad ajaris byudzhetshi mogebis 10% sheitans. Sargebels Elis Shuakhevis munitsipalitetits sadats tankhis gamoqenebas sotsialuri proyektebistvis apireben. Aleshnuli proyektis eksploatatsiis shemdeg kveqana miigebs mudmis shemosvalobs rats zalyan mishnelovani aris kveqnistvis, aseve zalyan mishnelovani ari munitsipalitetebistvis romelitsas gashteba damatebit shemosavlis qaro konebis gadasakhadis kutkhit. Qovelzliurad შუახევის მუნიციპალიტეტს მოუტა დაახლოებით 2 მილიონზე მეტ თანხას. და ბუნებრივია ეს თანხები გადანაწილდება, ეს იქნება უსახკაროთა, ეს იქნება ზვავსოსის და მეწყესაში ზოლში მცხოვრები ადამიანებისათვის, სოციალურად დაუცველი პიროვნებებისათვის. ოჯახებს, რომლებსაც ჰესის მშენებლობის შედეგად დაზარალდებიან, მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით უახლოეს ხანში დააკმაყოფილებენ. გეოლოგიური დასკვნების საფუძველზე ჩვენ მოვამზადეთ ხარტაღრიცხვები და უახლოეს მომავალში, უახლოეს ხანებში იგეგმება მოსახლეობის მხარდაჭერა. როგორც ხელმოწერის ცერემონიალზე აღინიშნა, ქვეყანა ენერგორესურსების მხოლოდ 18% იყენებს. თავობა ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ის რესურსები, რომელიც ქვეყანას გააჩნია, იქნეს მაქსიმალურად და რაციონალურად დაფასებული. შუახევი ჰესის პროექტის კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია ახორციელებს, თუმცა იგი შემადგენლობითი ინვესტიციაა. პროექტში ინდური ენერგოკომპანია ტატა ფაუერი, საერთაშორისო ფინანსური კომპანია და ნორვეგიული კლინ ენერჯი არიან ჩართული. პროექტის ღირებულება 400 მილიონი დოლარია, მაგრამ IFC-მ 250 მილიონი მოიზიდა. საკუთრივ ორგანიზაციის წილი 70 მილიონი დოლარია. 90-90 მილიონი კი აზიის განვითარების, ევროპისა და რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკებმა ჩადეს.